ციფრულმა უწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს უჭირს მეცხრე არხის სიგნალის მიღება. თავაზობთ ვიდეო რგოლს, რომლის საშუალებითაც თქვენ ადვილად მიიღებთ მეცხრე არხის სიგნალს. იმისათვის რომ თქვენ მიიღოთ ციფრული მაუწყებლობა, აუცილებელი არ არის რომელიმე კომპანიასთან თანამშრომლობა და მისი აბონენტობა და არც ტელევიზორის გამოცვლა. ამისათვის საჭიროა მხოლოდ აი ეს თეთრი ყუთი, რომელსაც ჰქვია სეთობოქსი, ანუ DVB-T 2 რესივერი. ეს არის ანტენის შესაერთებელი. ანუ ჩვეულებრივი ტელევიზორის ანტენას მიუერთებთ DVB-T 2-ის, ანუ თეთრი ყუთის შესაერთებელს. მითითებულია, რომ აქ არის ჩვეულებრივი ანტენის შესაერთებელი. ამ ყუთს გააჩნია სხვადასხვა სისტემის გადამყვანები, რომელიც შეიძლება ქონდეს თქვენს ტელევიზორსაც. მაგალითად, ქალბატონი ნათიას უკან გამოზნექილ ტელევიზორს, ანუ ძველ ტელევიზორს აქვს აუდიო ვიდეო შესასვლელი. ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? ამ ყუთის აუდიო ვიდეო გამოსასვლელს ვუერთებთ ტელევიზორის აუდიო ვიდეო შესასვლელს. იმ შემთხვევაში თუ სარგებლობთ მიმღები მოწყობილობით ეგრეთ წოდებული სეთობოქსით, საჭიროა. გადავდივართ პროგრამულ უზრუნველყოფაზე. ბაწუებით მენიუს ხილაქს. სადაც არხების ძიების ფუნქციაში ვნახულობთ მექანიკურ ძიებას და სიხშირის არხში ვწერთ ციფრს 6. მეგაჰერცით მითითებულ სიხშირეზე ვწერთ რიცხვს 178. და ვაჭერთ OK-ს. იმ შემთხვევაში თუ თქვენს ტელევიზორს აქვს ციფრული სიგნალის მიღების შესაძლებლობა, საჭიროა. თუ თქვენს ტელევიზორს აქვს HDMI შესასვლელი, HDMI გამოსასვლელს ამ ყუთისას ვუერთებთ HDMI შესასვლელს და არავითარი პრობლემა. შეგვიძლია ბედნიერად ვუყუროთ ციფრულ მაუწყებლობას.